ერთიანი ეროვნული გამოცდები გრძელდება დღეს აბიტურიენტებმა ტესტების ზოგად უნარებში წერეს. Გამოცდა დარღვევების გარეშე ორ სესიად მიმდინარეობდა. Იყო დაგვიანების შემთხვევები, გამოცდაზე 46 აბიტურიენტი არ გამოცხადდა. Pili sessiaze 495-დან 39 აბიტურიენტი არ გამოცხადა და მეორე სესიაზე 527-დან 7 აბიტურიენტი. Სამწუხაროდ დილის სესიაზე დააგვიანდა 2 აბიტურიენტს, რომელიც არ იქნა დაშვებული გამოცდაზე. Გამოცდა მიმდინარეობს წარდა 7 გარემოში. Რაშიც რეპეტიტორებთან ამზადებენ ბავშვებს ის საკითხები, ორთული არაფერი არ ყოფილა განსაკუთრებული. Მათემატიკური მეგონი ფურთული იყო ვიდრე ვერბალური.